სტუდიაში ჩვენთან ერთად არის იუსტიციის და სამოქალაქო ინტეგრაციის საკითხებში აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მინისტრი დავით ფაცაცია, მოგესალმებით. ბანო დავით, დიდი მადლობა. მობრძანებისთვის სიმართლე გითხრათ, აი შეიძლება მემართება ხოლმე ასეთი რამ და არ ვიცი საიდან დავიწყო. თქვენთან საუბარი ამ სიუჟეტის შემდეგ ძალიან ძიმეა მდგომარეობა, ხო? ძალიან დიდია სიძულვილი. Ну, ყველაში არა, რა თქმა უნდა, მაგრამ ну, გარკვეულ ნაწილში. თქვენი აზრით, აი რამ უნდა იმოქმედოს ამ შემთხვევაში? აი სახალხო დიპლომატიაზე ძალიან ბევრს საუბრობთ ამ ბოლო დროს. რამდენად ეფექტური შეიძლება იყოს სახალხო დიპლომატია? პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა დღეს მოწვევისთვის და განსაკუთრებით გილოცავთ თქვენ და ქართულ ხალხს დამოუკიდებლობის დღეს და ხაზი მინდა გაუსვა რომ 91 წლის 9 აპრილს აფხაზეთის მოსახლეობის დიდმა უმრავლესობამ, აბსოლუტურ უმრავლესობამ მხარი დაუჭირა საქართველოს დამოუკიდებლობას და ეს ერთ-ერთი კიდევ ნიშანია იმისა, რომ ჩვენ მართლა უნდა ვიყოთ ერთიანი და დამოუკიდებელნი ჩვენ ისტორიულ სამართლიანობაში. სანამ ამ ნაწილზე გადავალ, მაინც მინდა სასიამოვნოთი დავიწყო. კი ბატონო. მცირე საჩუქრით სიმბოლურით, ესეც აფხაზი მხატვრების კალენდარი. ესე იგი. აჰა. სიტყვები. დიდი მადლობა. გამარჯობა აფხაზეთო შენი და აი ამ სიტყვებით მინდა გადმოგცეთ, ეს არის აფხაზი მხატვრების შესრულებული ნამუშევრები ამ კალენდარში და იმედია ერთ-ერთ იმედი სტუდიაში დაემკვიდრებს ადმე ადგილს. აუცილებლად დაემკვიდრებს და იმედია რომ ამ სიტყვებით აუცილებლად ძალიან მაგარი ვიყავით. მე ჯერა უცხელად ჯერა, იმიტომ რომ პირველი გარემოება რომელიც ძალიან ძიმეა მით უმეტეს დღეს, თუმცა წლები თავისას საკეთებს მკურნალობს ბევრამეს და სიმართლეს გეტყვით უბრალოდ ჩემგანცდას ყველაზე მეტად რაც מחარებს რომ დღეს აფხაზეთში არის ასეთი განწყობები როგორც სამირას დღიურებშია, ეს დაახლოებს ანა ფრანკის დღიურებს გავს და მე מחარებს რომ ეს ჩვენ აღმოვაჩინეთ და ონგოჯისთან ერთად, ეს თქვათ მათ რედაქციასთან ერთად, ჩვენ გვქონდა გარკვეული კომუნიკაცია და როცა მე ეს დღიურები წავიკითხე, ვიყავი ძალიან აღელვებული. მეორე ხრივ ბედნიერი და მესამეს ხრივ ის რომ ეს კომუნიკაცია რაღაცნაირად ბუნებრივად ხდება, უფრო მედია სივრცეშიც კი, ანუ აფხაზმა გოგო მოახერხა თავისი ნათესავით უახლობლის მეშვეობით ამ დღიურების ესე ვთქვათ მიწოდება და ამის გამოცემა მოხდა ასე ვთქვათ ელექტრონული ფორმით. ჩვენ გვაქვს ჭირდება. კი, რომ ამას გაგზელებაც ექნება და რაც ყველაზე მთავარია, როგორც ესე ვთქვათ შესავალში ამ რედაქციის ნათქვამი, ამას კარგი გაგზელება ექნება და ხაზგასმით მინდა ვთქვა რომ აფხაზებში ეს განწყობა არსებობს ნამდვილად და თუ აბსოლუტურ უმრავლესობაში არის ძალიან დიდ ნაწილში უკვე არის ის განცდა რომ ქართველებთან ომი და ბრძოლა და ის რაც მოხდა მტერს მოხვეული თავს მოხვეული მტრისგან ეს ჩვენ ძმებს შორის ესეთი დაპირისპირება მე მჯერა რომ ეს ისტორიას ჩაბარდება და რაც ყველაზე მთავარია გულწრფელი დამოკიდებულები და გულწრფელი განცდით მით უფრო გულწრფელი მოქმედები და სიამაყით შემიძლია თქვა რომ აი ამ წლების განმავლობაში აი ამ 25 წლის და ცოტა მეტის განმავლობაში ქართული მხარე მუდმივად ცდილობდა რომ ყოფილიყო გულღია სიკეთისკენ მოქმედი და აი ამ წლების ბოლო წლების განმავლობაში განსაკუთრებით შეიძლება ითქვას ყოველ წლიურად ათასობით აფხაზი კურნალობს თუ გადმოდის და ასე შემდეგ დაახლოებით 1000-მდე აფხაზი ყოველ წელს მკურნალობს საქართველოს დანარჩენი ტერიტორიის პირადად მეც მყოლია არაერთი პაციენტი აფხაზეთიდან გადმოსული მაგრამ ჩუმად გადმოსული კი და ეს ყველა ოჯახში ეხო აფხაზეთში ყველა ოჯახმა იგზნო ეს კეთილდღეობა პირველ რიგში სიცოცხლე ადამიანის სიცოცხლის გადარჩენა და მეორე ის რომ ჩვენი მხრიდან შეძლებს და გვარად ვცდილობთ რომ ბევრი რამე გავაკეთოთ იმიტომ რომ ეს ჩვენი ხალხია ეს ჩემები და ჩვენები არის ამიტომ რომ ჩვენ აფხაზეთელები ჩვენებს ვეძახით იქაურები ვინც ვარ და ამიტომ ეს სხვა სივრცე იყო რაღაცა სხვა სამყარო იყო ისე როგორც ყველა თბილისური უბანი დაუშვით მაგალითად რომ მოვიყვანოთ სადაც ერთად გაიზარდა სხვადასხვა ეროვნები ყველანი ჩვენ ერთნი ვარ და მე მჯერა რომ გულწრფელად თუნდაც აი სამირას დღეურები ეს არის ერთ-ერთი ყველაზე კარგი ნიმუში საზოგადოების შიგნით არსებული გარკვეული სტერეოტიპების ახალგაზრდა თაობებს შორის არსებული არაეფექტური კომუნიკაციის თუნდაც წყვეტა თაობებს შორის კომუნიკაციის ძველ თაობებს კარგად ახსოვს ჯერ კიდევ ცოცხლები არიან ღმერთმა დიდხანს საცოცხლო ზოგიერთი მთავრობაშია და ძალიან მეიმედება რომ ეს შესაძლებლობა იქნება გამოყენებული და აქედანაც შემიძლია მიმართოთ ჩემს მეგობრებს რომლებიც
დღეს აფხაზეთში სხვადასხვა თანამდებობებზე იმყოფებიან და მუშაობენ სახელდაგვარს, რა თქმა უნდა ვერ დავასახელებ, მაგრამ ჯერა რომ ეს გულწრფელი გარემოება, მით უფრო ოკუპაციის წნეხი, რომელიც ეს იმყოფებიან აფხაზები ნამდვილად, ისინი ყოველწლიურად გრძნობენ, განსაკუთრებით ეს იგრძნობა არჩევნების პერიოდში, როცა თუნდაც ხაჯიმბა და სხვადასხვა ჯგუფებს შორის დაპირისპირება მოხდა, ეს იყო ოკუპაციურ რეჟიმსა და სახალხო წინააღმდეგობასა და გულწრფელობას შორის ბრძოლა. თუმცა, როდესაც საუბრობთ სახალხო დიპლომატიაზე, რამდენად ძლიერია სახალხო დიპლომატია იმის წინააღმდეგ, რასაც ჰქვია სკოლაში ჩვენი საერთო ისტორიის აი ამ ფორმით სწავლება ახალგაზრდებში? რა თქმა უნდა, რთული გასარღვევია, იმიტომ რომ ეს არსებობს იდეოლოგიური მანქანა, რომელიც წლების განმავლობაში აფხაზეთში, ესე ვთქვათ, აგრესიულად იჭრებოდა ახალგაზრდების გონებაში და ცდილობდნენ, ესე ვთქვათ, მაქსიმალურად გაღვივებას აი ამ ტრის ხატის და შუღლის, რაც რა თქმა უნდა იკვებებოდა ოკუპანტის მხრიდან და იკვებება დღემდე. მაგრამ ადამიანები მაინც გრძნობენ ყველაფერს საკუთარ თავზე და საკუთარ ტანზე, შეიძლება ასე ითქვას, თუნდაც ის ადამიანები, რომლებიც მაგალითი მოყვავს, რომლებიც გადმოდიან ენგურს აქეთ მხარეს, დანარჩენ საქართველოს ტერიტორიაზე და დრობა აქვს ისეთი ბატონო და აი რომ მოდიან ჩვენი თანამოქალაქეები, აფხაზები, ჩვენი ძმები, როგორც თქვენზან, აი რომ მოდიან კლინიკაში, ხა მე ერთი რიგითი ექიმი ვარ ხო, ჩემნაირი რამდენია, აი ნდობით მოდი, გენდობიან რომ მოდიან. და ეს ყველაზე სამაყოა და გასახარია, იმიტომ რომ აი ამაზე დიდი რამე არ არსებობს, რომ სიცოცხლე გადაგირჩინა ექიმი, მით უფრო რომ ეს ცდილობს, რომ მეტი და მეტი გაგიკეთოს, თუნდაც სხვადასხვა საკითხებში და გარემოებებში და ეს შეეხო კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თითქმის ყველა აფხაზურ ოჯახს, ამას ხმამაღლა ვერ ამბობენ აფხაზეთში, მაგრამ ჩვენ ხო ვიცით, რომ ჩვენ მართლები ვართ, ჩვენ ხო ვიცით, რომ ჩვენ ვალდებულები ვართ ეს ვაკეთოთ და ეს გულწრფელობა და ვალდებულება ჩვენ გაყვება ბოლომდე და ერთ დღეს მოულოდნელად ისე როგორც ჩვენ დავკარგეთ ესე ვთქვათ ერთმანეთი, მე მჯერა რომ ესეთივე მოულოდნელად ჩვენ დაუბრუნდებით ერთმანეთს და რაც მალე იქნება მით უკეთესი და ამაში ორივე მხარე უნდა მივიღოთ მონაწილეობა. ბატონ დავით, სამირაზე რა იცით? ხო, საიდუმლოთ ემოციულია. გულწრფელად გეტყვით, რომ მე არ ვიცი არც მისი სახელი და გვარი. ვიცი, რომ ნამდვილად აფხაზეთში ცხოვრობს, რომელ რაიონში ცხოვრობს ისიც არ ვიცი, თუმცა ერთი რამე ვიცი, რომ ჩემი ნათესავები, ახლობლები, თითქმის ყველა დევნილის აფხაზეთელის ყველას ყავს ახლობელი აფხაზი. სულით ხორცამდე შეიძლება პირდაპირ გაგები თითქოს აფხაზი, რომელთაც აქვს ზუსტად იდენტური განცდა და იდენტური აღქმა იმ გარემოების, რაც მოხდა ჩვენ შორის. მართალია, ისინი ღიად და ხმამაღლა, ესე ვთქვათ, ვერ გამოთქვავენ და არც არ იმის განწყობა, რომ არიქა და ახლა დროზე და გავერთიანდე და არა. არა, ვარ შორს ვარ ამაზრისგან, პირიქით იქ უკვე აი ამ წლების განმავლობაში დამკვიდრა განცდა ირიბი თუ ასე შემდეგ სხვადასხვა ფორმით, რომ ეგრეთ წოდებული დამოუკიდებლობის ფორმატში უწევს ხოვრება, თუმცა ეს დამოუკიდებლობა ნამდვილად არ ღირდა როგორც მინიმუმ იმათ, რომ ჩვენ დავენგრიეთ ერთმანეთი და გვენგრია, თუნდაც ჩვენ დანარჩენ საქართველოში დევნილებისთვის ის ეგრეთ წოდებული, ასე ვთქვათ, უბედურება ალებში ვიტყვი, რაც მოხდა აფხაზეთში, აღმოჩნდა დამანგრეველი ყველა ჩვენთაგანისთვის, მთლიანად საქართველოსთვის და აფხაზებისთვის განსაკუთრებით, რომ ყველა ოჯახშიც არ არის ბატონო დავით. ხო, არ მინდა რომ სიმართლეს შევხედოთ, ვერ არის და ვერ შეგვიძლია. სამერაც ამბობს ბოლოს, ხო, თავის დღეში სად არის დამოუკიდებლობა? დამოუკიდებელია დღეს აფხაზეთში. უფრო უარეს ვიტყვი და არ მინდა მაგალითები ადამიანებს მოვიყვანო, ვინც ჩავიდა სოხუმში, ჩვენები, თუნდაც აფხაზები, სულ ამბობენ რომ ეს ის სოხუმი არ არის. იქ ის ხალხი უკვე არ ცხოვრობს, რომლებიც ქმნიდნენ აი ამ ლამას საქართველოს და აფხაზეთს და უფრო მეტიც აბსოლუტოდ უცხო ადამიანები ჩამოდიან და სახლდებიან აფხაზეთში. არ მინდა ეთნიკურ ხაზს გაუსვა ხელი, ხაზი, მაგრამ სამწუხარო დღეს აფხაზები ძალიან მძიმე მდგომარეობაში არიან, ისე როგორც აფხაზეთში ჩვენი გალის მოსახლეობა განსალკევებულად, ესე ვთქვათ, რომელსაც პასპორტიც კი არ აქვს, ეგრეთ წოდებული. ეს იგრძნობა 300 წერილებში, უბრალოდ არ შემიძლია რომ არ თქვა განსაკუთრებით მძიმე მოსასმენი იყო ჩემთვის, როდესაც სამირა მახსენა ტერმინი ოკუპანტი საქართველო, აქვე ესეთი განწყობა არისო, რომ ოკუპანტი ქართველები დავამარცხეთო. ნამდვილად ძალიან რთული მოსასმენია ეს და მე მინდა რომ სამირას დარწმუნებული ვარ რატომღაც გულის სიღრმეში, რომ მას ჩვენი ახლა ესმის და გვიყურებს და მინდა უთხრა რომ ჩვენ მზად ვართ შენთან სამეგობროს და თუ კი შეძლებ არ გამოგვიგზავნე შენი დღიურები და ჯერჯერობით ძალიან ცოტა ხანი იმედი მაქვს ასეთი ფორმით მაინც ვიკონტაქტოთ და ერთი რაც შეეხება ის ახალგაზრდა გოგონა არის მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ამბობს რომ ასტამურიო მე ცოლადაც არ მომიყვეს რომ გაიგოს რომ დედა ჩემი ქართველი არისო გულისიღმეში დარწმუნებული ვარ რომ ეს ასე არ იქნება იმიტომ რომ ასტამურიც აფხაზია ასტამურიც ქართველია და დარწმუნებული ვარ რომ ისიც გულისიღმეში თუ კი ამას არ ამხელს ფიქრობს ზუსტად ჩვენნაირად და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ
ერთად ვიცხოვრობ ძალიან მალე ბედნიერად. მე ერთს ვიტყვი ბოლოში, აი ძალიან გული მწყდება ასევე რომ თვითონ აფხაზურ ენასაც პრობლემა აქვს უკვე აფხაზეთში. შეიძლება ვეღარ მოусმინო აფხაზურ ენას და ეს მართლაც უნიკალური ენაა. ხა მე არა ვარ ლინგვისტი და ფილოლოგი, მაგრამ მართლაც უნიკალური და აი სასწაული ენა. ეს ენაც იკარგება ხალხო. ძალიან დიდი მადლობა ამ თემის წამოწევისთვის. მინდა სიამაყე თქვა გარკვეულად, შეიძლება თუ არამის გაჟღერება არ ვიცი, მაგრამ ჩვენ თავრობის თავმჯდომარის გადაწყვეტილებებს, ზოგადად თავრობის წევრების განაცხადებს ჩავთვალეთ, რომ ამ საკითხზე განსაკუთრებით აგრესიულად მემუშავოთ, რომ სოფლიო საზოგადოებას გავაგონოთ ხმა ოკუპაციის პირობებში აფხაზური ენის დაკარგვის და მინდა ყოველას თხოვო მაყურებელს, რომ წაიკითხოს ეს დღიურები, ისინი საკუთარ თავზე იგრძნობენ განცდას და აღქმას იმისა, როგორია ცხოვრება ოკუპაციის პირობებში. ონგოუჯი. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებას გისურვებთ. მადლობა თქვენ და განსაკუთრებით მაისურისთვის, რომელსაც აწერია სოხუმი. დიდი მადლობა, დავით პაცაცია იყო ჩვენი სტუმარი იუსტიციისა და სამოქალაქო ინტეგრაციის საკითხებში აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მინისტრი.